საბა ბუაძე ჩაგვრთვება ახლა პირდაპირ ეთერში. საბა, მოგესალმებით. მადლობა თქვენ. ანა, მოგესალმებით. მოგესალმებით ჩვენს მაყურებელს. მადლობა თქვენი დროისთვის. რამდენიმე კითხვა მექნება თქვენთან, მათ შორის იმ საკითხზე, რომელიც უკავშირდება გაეროში მომხდარს, საქართველოსთან დაკავშირებით კონკრეტულად და როგორ იყენებს ქართული ოცნების ციტატებს რუსი დიპლომატი ამ შემთხვევაში, მაგრამ იქამდე აი ახალ ამბავზე რომ ვუთხრათ საზოგადოებას, დღეს გაყველიძემ თავის საუბარი დაიწყო იმაზე აქცენტით, რომ ის გამოვიდა კომფორტის ზონიდან. როგორ არის გუნდში ეს გადაწყვეტილება შეფასებული, აი რა იცლება კონკრეტულად თქვენი გუნდიდან დავით გამყრელიძე, ძლიერი საქართველოს შტაბის ხელმძღვანელი, რა სიტყვით ამაზე? ანა, მადლობა შეკითხვისთვის. თქვენ ხედავთ იმ დინამიკას, რომლითაც ჩვენი კოალიცია ძლიერი საქართველო ვითარდება. გასულ კვირაში ჩვენ დაგვემატა ალეკო ელისაშვილი და მოქალაქეები. ესეც მნიშვნელოვანი შენაძენი იყო ჩვენი პარტიისთვის. ჰქონდა ასევე ჩვენი პროგრამული ხედვის ილიას გზას წარგზის წარდგენა და დღეს უკვე ჩვენ გავაცხადეთ და საზოგადოებას უთხარით იმის შესახებ, რომ ამ საარჩევნო კამპანიას და ჩვენ შტაბს, რომელიც არ იქნება ჩვეულებრივი საარჩევნო შტაბი, იმიტომ რომ ეს არ არის ჩვეულებრივი არჩევნები, უხელმძღვანელებს ადამიანი, რომელსაც აქვს, მე ვფიქრობ, უნიკალური ბიოგრაფია. ეს არის პროფესიონალი, კეთილსინდისიერი, საკუთარი სიტყვის ერთგული ადამიანი, რომელსაც აქვს უდიდესი პოლიტიკური გამოცდილება, რომელიც აქტიურ პოლიტიკაში აღარ არის დიდი ხანია, მაგრამ სწორედ იმიტომ, რომ საკუთარი წვლილი შეიტანოს ამ გადამწყვეტ ბრძოლაში, გამოვიდა იმ კომფორტული პოზიციიდან და ძალიან მნიშვნელოვან საქმეს ჩაუდგა სათავეში. მე შემიძლია გითხრათ, რომ დათო გამყრელიძე არის ჩემთვის სამაგალითო ადამიანი, რომელმაც ძალიან დიდი გავლენა მოახდინა პირადად ჩემი პოლიტიკური ცნობიერების ჩამოყალიბებაზე და ჩემი პოლიტიკის მიმართ ინტერესის ჩამოყალიბებაზეც. ღრმა ბავშვობიდან ვადევნებდი თვალყურს, მქონდა შესაძლებლობა და მაქვს შესაძლებლობა მასთან პოლიტიკური მიმდინარე საკითხების აქტიური განხილვის და ეს არის სწორი ღირებულებების, ძალიან საქმიანი შემართების ადამიანი, რომელიც ჩვენი კოალიციისთვის არის ძალიან სერიოზული შენაძენი და კოალიციის ოთხივე სუბიექტი თანაბარი ენთუზიაზმით შეხვდა ამ კანდიდატურას, როდესაც ის დათანხმდა აი ამ ბრძოლაში შემოსვლას და მე ვფიქრობ, რომ ამ კამპანიის განმავლობაში საზოგადოება დაინახავს ჩვენი მხრიდან აქტიურ ბრძოლას, აქტიურ წინააღმდეგობას, რომლის აი ზურგის გამაგრებელი ექნება დათო გამყრელიძე, რომელიც ჩემთვის პირადად არის ძალიან ძვირფასი ადამიანი და ასევე ძალიან ღირებული შემომატება. საბა, ამ პრეზენტაციაზე ითქვა, რომ გამყრელიძის ჩრდილიდან გამოსვლა აი იქნებაო სხვებისთვის მაგალითი. ანუ აი რას უნდა ველოდოთ, ანუ თქვენ აღნიშნეთ და საზოგადოებამ კარგად იცის, რომ ეს არის მართლაც დიდი პოლიტიკური გამოცდილების მქონე ადამიანი, ანუ მისი ეს გამოცდილება არის სერიოზული უპირატესო აი ამ ბრძოლაში, რომელიც იქნება თქვენი გუნდის მხრიდან. აი რა არის თქვენი ჯგუფის განაცხადი ამ თვალსაზრისით, რაღაც მოხდეს მათ შორის მსგავსი გამოცდილების მქონე ადამიანების მოძიება მაქსიმალურად და ჩართვა და დაბრუნება პოლიტიკაში, თუ ვთქვათ აი ახალ ნაკადზე აქცენტი ამავდროულად, აი ამ საერთო ასე ვთქვათ პოლიტიკაზე და მიდგომაზე, რომ ვუთხრათ საზოგადოებას. თქვენ ნახეთ ის განაცხადი, რომელიც გააკეთა ბატონმა დათო გამყრელიძემ, ეს არის მისი არა აქტიური ფორმით მონაწილეობა და არა აქტიურ პოლიტიკაში დაბრუნება, არამედ აი ამ საერთო საქმეში მისი წვლილის შეტანის სურვილი და მნიშვნელოვანი მაგალითი არის, ანა, ნამდვილად, იმიტომ რომ დღეს, როდესაც ჩვენ ხალხს ვეუბნებით, რომ ეს არ არის რიგითი არჩევნები, ეს ასევე უნდა დავადასტუროთ საქმით. ჩვენი კოალიცია ამას აკეთებს, მე ვფიქრობ, რომ საუკეთესო ფორმით, ვინაიდან თქვენ ნახეთ ჩვენი თანამშრომლობა ალეკო ელისაშვილთან, ამასაც ბევრი ადამიანი ძალიან დიდი მოულოდნელობით შეხვდა, მაგრამ ჩვენ ვამბობთ, რომ როდესაც საუბარი არის საქართველოს გადარჩენაზე, საქართველოს გარუსებისგან გადარჩენაზე და რუსულ ორბიტაზე შემოტრიალებისგან გადარჩენაზე, აქ არ არსებობს არანაირი
ფაქტორი, რომელმაც უნდა დააბრკოლოს ჩვენი მაქსიმალური რესურსის გამოყენება. ეს ვაჩვენეთ, ჩვენ ეს აჩვენა ასევე დათო გამყრელიძის აი ამ როლში გააქტიურებამ და ზოგადად ეს არის ის მიდგომა, რომელიც ჩვენ გვაქვს, იმიტომ რომ ჩვენ არ გვაპატიებს ჩვენი შთამომავლობა, თუ ამ ბრძოლაში არ დავდებთ ყველაფერს ჩვენ მაქსიმალურ რესურს იმისთვის, რომ ეს მართლაც სარეფერენდუმო მნიშვნელობის არჩევნები დასრულდეს ქართველი ხალხის, ევროპული იდეის, თავისუფლების და ღირსების იდეის გამარჯვებით. ამავდროულად ჩვენ, როდესაც საუბრობთ ამ არჩევნების მნიშვნელობაზე, უნდა ვიცოდეთ, რომ ჩვენ რაღაცა გარდატეხის შეტანა გვინდა. ჩვენ ვამბობთ, რომ ჩვენ ვართ ის ძალა, რომელიც ჯერ არასდროს ყოფილა ხელისუფლებაში, რომლის წინა ხაზზეც არიან ადამიანები, ახალი პოლიტიკური ბიოგრაფიის მქონე ხალხი, ხელისუფლებაში ჯერ არ ნამყოფი ხალხი, რომელსაც ზურგს უმაგრებს დიდი გამოცდილების მქონე გამოცდილი პოლიტიკოსები და აი ამ ასეთი მიდგომით წარმოგვიდგენია საბოლოო ჯამში იმ ნიჰილიზმის გადატეხვა, რომლის გაღრმავებაზეც ივანიშვილი ძალიან გეგმაზომიერად მუშაობდა. ჩვენ ეს უნდა გადავტეხოთ, უნდა დავძლიოთ ნიჰილიზმი, უნდა დავძლიოთ შიში და ამის დაძლევა პირადი მაგალითის გარეშე, რა თქმა უნდა, იქნება შეუძლებელი. ამიტომაც ჩვენ ვძლიერდებით, ვიზრდებით, ეს პროცესი გაგრძელდება. კიდევ ძალიან საინტერესო ადამიანების შემომატებით და რაც მთავარია, ქართულ ხალხთან სისტემატიური კომუნიკაციით და მხარდამხარ ბრძოლით. ჩვენ უნდა დავძლიოთ ნიჰილიზმს, უნდა დავძლიოთ შიშიც, რომელსაც ივანიშვილი ნერგავს და უნდა ეს ქვეყანა დავაბრუნოთ ევროპული განვითარების და კეთილდღეობის რელსებზე. საბა, გაეროში მომხდართან დაკავშირებით ასევე მინდა დაგისვათ კითხვა. რეალურად ასე გამოვიდა, რომ ქართული ოცნების პოლიცაბჭოს განცხადება აღმოჩნდა ესეთი საყვარელი მასალა, ხო, იმ პროპაგანდისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ და დეზინფორმაციისთვის, რომელიც კიდევ ერთხელ გაჟღერდა ამჯერად მაღალი ტრიბუნიდან, ანუ გაეროს ტრიბუნიდან. აი რა სიტყვით ასევე რომ გავიხსენოთ ის ციტატა, რომ რასაც მიეწუნა ალბათ საერთოდ ეს განცხადება პოლიცაბჭოსი, რომ პრაქტიკულად 2008 წლის ომი გარეძალების მხარდაჭერით მოხდაო, ეს უთხრა ოცნებამ ყველას, მთელ სოფლიოს. როგორ ფიქრობთ, აი რას ემსახურება მთლიანად ეს სურათი, რომელიც შექმნა ქართულმა ოცნებამ ამ საკითხთან დაკავშირებით, დასავლეთის და საქართველოს ხელისუფლების დადანაშაულება? ხო, ეს არის სრული ამუყირავება იმ გეოპოლიტიკური ღირებულებითი სისტემის, რომელზეც დგას ჩვენი საზოგადოება. ორი გამონათქვამი მაგხსენდება ამ ვითარებაში. ერთი არის საქმე მან შენ მან წარმოგაჩინონ და მეორე არის მითხარი ვინ არის შენი მეგობარი და გეტყვი ვინ ხარ შენ. განცხადებები მათი და საქმე ვხედავთ, რომ არის სრულად მოღალატეობრივი და ერთ-ერთი იმეორებს პროპუტინისტურ და კრემლის ნარატივს და მეორე არის მათი უკვე ღია და დაუფარავი თანამშრომლობა პუტინის რუსეთის რეჟიმთან და ეს არის ღალატის ტოლფასი განცხადებები საკუთარი ხელისუფლების, ანუ საკუთარი ქვეყნის დადანაშაულება იმაში, რაც არ ყოფილა. ეს არის ნამდვილად ღალატის უმაღლესი მწვერვალი, რომელსაც მიაღწია ამ ხელისუფლებამ. ამის ნაცვლად ჩვენ უნდა შევქმნათ ისეთი ალტერნატივა, რომელიც საქართველოს საკითხის გააქტიურებას ემსახურება საერთაშორისო დღესასწრებში, რომელიც ყველა ომთან და 2008 წლის ომთან დაკავშირებით ყველანაირი ორაზროვნების გამორიცხვას ემსახურება. ეს ნაბიჯი უნდა იდგმებოდეს ბრიუსელში, ეს ნაბიჯები უნდა იდგმებოდეს ჰააგაში, ეს ნაბიჯები უნდა იდგმებოდეს ვაშინგტონში, ბერლინში და ყველა იმ დედაქალაქში, სადაც მნიშვნელოვანი არის, რომ ეს საკითხები ჟღერდეს და დღეს აი ამ წლების მერე და უკრაინაში რუსეთის შეჭრის შემდეგ ეს არის აბსოლუტურად თვალნათელი რამ. ფაქტიურად გაშიშვდა ის, რასაც კარგად დასავლური სამყარო ვერ ხედავდა ჯერ კიდევ 2008 წელს, იმიტომ რომ ამის გამეორება არის ეს პროცესი. ეს დაინახა საერთაშორისო საზოგადოებამ, დაინახა მათ შორის ის შეცდომა, რომელიც 2008 წელს იქნა დაშვებული და დღეს გაცილებით უფრო მეტი რესურსი არსებობს იმის, რომ ეს ორაზროვნება, რომელსაც რუსეთი ქმნის, იქნას წაშლილი, მაგრამ პირიქით რასაკეთებს პუტინის რუსეთის სამსახურში მყოფი ივანიშვილი და მისი ხელისუფლება? აღრმავებს ამ ორაზროვნებას და იმეორებს ისეთ რაღაცას, რაზეც შემდეგ საკუთარ არგუმენტებს აშენებს უკვე რუსეთის წარმომადგენელი გაეროში. და ეს არის ღია და გაცხადებული ღალატი, რომელიც უნდა დასრულდეს 26 ოქტომბერს ამ ქვეყანაში არჩევნების გზით, აი ამ მოღალატეობრივი რეჟიმის დასრულების შემდეგ.
შემდეგ და ამის შემდეგ ივანიშვილი გააგრძელებს თავის პოლიტიკურ ბრჭყალებში საქმიანობას იქ სადაც არის მისი ნავსაყუდელი ეს არის კრემლის კედლები და პუტინის რუსეთი რომელთან მოკავშირეობითაც კობახიძე და მისი სხვა მარიონეტები აკეთებენ ამ ამაზრზენ განცხადებებს დიდი მადლობა საბა დაგემშვიდობები საბა ბოაძე ძლიერი საქართველოსთვის ერთ-ერთი ლიდერი საუბრობდა ჩვენს ეთერში